მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ასეთ თემაზე, სიტუაცია, რომელიც გიახლოვდებათ, როგორც აისბერგი, ნელა მოდის, მაგრამ თქვენკენ მისან დასახულად, რისი შეცვლა გინდათ, როგორ გრძნობთ თავს ამ ახალ სიტუაციაში, ან როგორ იგრძნობთ თავს ამ ახალ სიტუაციაში. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. Da, თქვენ გეცოდინებათ, რა სიტუაცია მოდის და როგორ უნდა დახვდეთ ამ სიტუაციას. Დაჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. Დავიწყოთ პირველი. Თქვენ ახლანდელ სიტუაციაში. Აწყო. Თქვენ და აწყო, ნახოთ. Მეორე, რა არ მოგწონთ ახლანდელ სიტუაციაში, რა შეცვლიდით? Მესამე, როგორ გრძნობთ თავს? Როგორ გრძნობთ თავს ახლა? Მეოთხე, ცვლილებების პერიოდი. Მეხუთე, როგორ იგრძნობთ თავს ახალ სიტუაციაში და რა არის ეს ახალი სიტუაცია, რა იქნება? Რა მოხდება, რას მოგიტანთ ეს ცვლილებები? Ეს ძირითადი შეკითხვები. Ჩავეკითხები კიდევ დამატებით. Პირველი, თქვენ ახლანდელ სიტუაციაში როგორ ხედავთ? Ახლანდელი სიტუაცია არის ასეთი, თქვენკენ მოაბიჯებს აი ეს პიროვნება, ან შეიძლება უკვე არის თქვენს გვერდით აი ეს პიროვნება, გრძნობებით შემოდის თქვენ ცხოვრებაში. Da, თქვენ როგორ გრძნობთ თავს, აბა ნახოთ ერთი შევეკითხოთ ამ პიროვნების გვერდით, როგორ გრძნობთ თავს. Ამ პიროვნების გვერდით როგორ გრძნობთ თავს, რა საინტერესოა. Ოხ, ორი ურთიერთ გამომრიცხავი სიტუაცია. Ადამიანი, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში, რაღაც ისეთ ენერგიებს შემოიტანს, ცოტა არ იყოს, ბევრი კითხვის ნიშნები, ბევრი ტოქსიური ურთიერთობა, ბევრი ნერვიულობა, ბევრი განცდები მოყვება ამ ადამიანს, უბრალოდ მოყვა. Ვნახოთ, როგორ გრძნობთ თავს თქვენ მის გვერდით. Ძალიან დიდი ლტოლვა გაქვთ ამ ადამიანის მიმართ, შეიძლება ითქვას, ეს არის დემონური ურთიერთობა, დემონური დამოკიდებულება გაქვთ მის მიმართ, სექსი, ინტიმური ურთიერთობა. Აი ეს გაკავშირებთ რაღაცა სასწაულად პირდაპირ. Ერთგვარი მაგია ჩაგიტარათ ამ ადამიანმა, არ ვიცი, როგორ მოხიბლათ ასე. Ნახოთ, აბა თქვენი სისუსტე რაში მდგომარეობს. Ეხლა უკვე მე ვუსვავ დამატებით შეკითხვებს. თქვენი სისუსტე. Თქვენი სისუსტე. Აქ ჩანს ეს ადამიანი თითქოს გასვლა უნდა ამ ურთიერთობიდან და თქვენი განცდები ჩანს. Თითქოს უკვე ვსაუბრობთ, რომ უკვე წარსულზე ვსაუბრობთ. Ეს ადამიანი შემოვიდა და გადის კიდევაც. ტოქსიური ურთიერთობა, ყველაფერი მოასწრო, რა ვიცი, თქვენთან. Აი შეიძლება იყოს შეგაჯანჯღარათ მორალურად. Თან ეს შეჯანჯღარება იყო უფრო ნეგატიური. დაგიტოვათ დიდი სევდა, დიდი ემოციები და დიდი განცდები. Ჩვენ ვსაუბრობთ უკვე წარსულზე. Ადამიანი, რომელიც შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში და აი ესეთნაირად დაგიტოვათ სევდა, ვინ იყო? Აი ეს პიროვნება, რომელიც, ასე ვთქვათ, მოგზაურია ცხოვრებაში, ცხოვრებისეულ რაღაცა სიამეებს ეძებს, იმასთან არ მოეწონება სხვასთან წავა, სხვასთან არ მოეწონება თქვენთან მოვიდა, თქვენ არ მოეწონებით კიდევ სხვასთან წავა და ასე შემდეგ. ეს არის მოხეტია. მოხეტიალე, ნუ რა ვიცი, დონჟუანი რა, აი მექალთანი ადამიანი, რომელიც ვერავისთან ვერ პოულობს თავის ბედნიერებას. თქვენ წარმოიდგინეთ, ვერავინ ვერ ნახათ, აი თავისი ქალი ვერ ნახა, რომ აი რაღაცა ბედნიერად იგრძნოს თავი. Სულ ეძებს რაღაცას და ამ დროს ის ვერც კი ხვდება, რომ მასშია პრობლემა. Ძალიან დიდი დრო დავუთმეთ ამას. ჩვენ სხვა საკითხი გვაინტერესებს. სიტუაცია, რომელიც გიახლოვდებათ, როგორც აისბერგი. Თქვენ სხვაგან წასასვლელი არ გაქვთ. Ერთ გზაზე ხართ, აისბერგი და თქვენ, ხო? Აი ეს სიტუაცია, რომელიც მოდის ნელა, ნელა, ნელა და ვერსად ვერ უხოთ, ვერც იგით, ვერც აქეთ. გამოსავალი არ არის. Ნახოთ, აბა რა სიტუაცია ეს.
მეორე, რა არ მოგწონთ ეხლანდელ სიტუაციაში? ბარემ ამ ეფსეთ შევეკითხოთ. Რა არ მოგწონთ ამ ეხლანდელ სიტუაციაში? Ეხლანდელ სიტუაციაში თქვენის არ მოგწონთ, რომ თქვენზე ასე ვთქვათ, ერთგვარი ბზანებლობა აქვს ამ ადამიანს, ვინც გული გატკინათ. Როგორც მაგი ისე ჩანს. Გრძნობები, ემოციები, ყველაფერი წაგართვათ, თავისუფლება წაგართვათ. Მესამე, როგორ გრძნობთ თავს? მესამე, როგორ გრძნობთ თავს? Ძალიან სუფთასულის ადამიანი ხართ, ძალიან უყვარხართ სამყაროს. Ეხლაც გიდგათ გვერდში სამყარო, ეხლაც გადაგარჩენთ და ყოველთვის გადაგარჩენთ. Თქვენ ხართ აი ესეთი ადამიანი, რომელიც ბევრჯერ დაჩოქილა ცხოვრებაში და ამდგარა ფეხზე. ბევრჯერ უღალატიათ თქვენთვის და თქვენ გაგიღიმიათ ამ ადამიანებისთვის მაინც, იმიტომ რომ თქვენ ხართ უბოროტო ადამიანი. თქვენ მტერიც კი გიყვართ, ისეთი ხართ. Da, ba, როგორ შეიძლება რომ სამყაროს ასეთი ადამიანი არ უყვარდეს? Როგორ შეიძლება? Ამიტომ თქვენ ნებისმიერ სიტუაციაში სამყარო გიდგათ გვერდით და ყოველთვის წამოგაყენებთ, ყოველთვის. მეოთხე, ცვლილებების პერიოდი. ცვლილებების პერიოდი აუცილებლად დადგება. აი ამ თქვენს წარსულს ძალიან დიდი კოლოსალური ენერგია აქვს აღებული თქვენგან. Ერთგვარი მორალური სტრესი გაქვთ მიღებული, შეიძლება ითქვას. Მაგრამ არა უშავს, ცვლილების პერიოდიც იცით რა არის. Აი ასეთი განსაცდელები განსაზღვრავს ამ ცვლილებებსაც. Რაც უფრო მაგარია ტკივილი, მაგარია სულიერი ტკივილი, მით უფრო ასეთივე მკვეთრია ცვლილებებიც. მეოთხე, ცვლილებების პერიოდი. ნახოთ, როგორ ხედავს ცვლილებებს. როგორ ხედავს ცვლილებებს, თქვენს ცვლილებებს, როგორ ხედავს? ცვლილებები, რომელიც გამოიწვია ორგულობამ, ღალატმამ. ცვლილებების პერიოდი არის ძალიან საინტერესო. თქვენი ბედნიერება ჩანს, ახალი პარტნიორი, ახალი ურთიერთობა, გაგება, ბედნიერება და არ არის გამორიცხული, რომ დაოჯახებაც. მეხუთე, როგორ იგრძნობთ თავს ახალ სიტუაციაში? ახალ სიტუაციაში იგრძნობთ გადასარევად თავს. ნახეთ. როგორც სულიერი გაგება, ასევე მატერიალური კეთილდღეობა ჩანს. თქვენ იგრძნობთ თავს ძალიან კმაყოფილად. რაც დაგაკლდათ წარსულში, იმას მოგცემთ მომავალში სამყარო. თქვენი წილი ბედნიერება მოდის, შეიძლება ითქვას. სიტუაცია, რომელიც გიახლოვდებათ, რისი შეცვლა გინდათ, როგორ იგრძნობთ თავს ამ ახალ სიტუაციაში, მოდის ბედნიერება თქვენკენ. მეექვსე, ეს არის რა მოხდება, რას მოგიტანთ ეს ცვლილებები, რა მოხდება და რას მოგიტანთ ეს ცვლილებები. ეს ცვლილებები რადიკალურად შეცვლის თქვენს ცხოვრებას, აი სასწაულად 180 გრადუსით შეიცვლება თქვენი ცხოვრება. დასრულდება ერთი მძიმე პერიოდი, რომელმაც მოგიტანა ტოქსიური ურთიერთობა, ნერვიულობა, ემოციურობა, დათქუნულობა, დეპრესია, გამოუვალი სიტუაცია და მეორე მხრივ მოგიტანთ ბედნიერებას, კმაყოფილებას. თქვენს გვერდით დგება პიროვნება, რომელიც იქნება თქვენი საყრდენი, საიმედო საყრდენი. აი ეს პიროვნება, იმპერატორი ამოვიდა. ეს იმპერატორი. თქვენ ამ პიროვნების გვერდით თავს იგრძნობთ, როგორც დედოფალი ისე. სასწაულია. ძალიან, ასე ვთქვათ, ძალიან ისეთი სიტუაცია, როგორც აი ზოლოშკას ზღაპარი, ქართულად როგორ არის ზოლოშკა? ფიფქია, ხო? ფიფქია. აი როგორც ფიფქიას ისტორია რაღაცა ესეთი, ძალიან ისეთი მძიმე ბავშვობა, მძიმე ახალგაზრდობა რომ ჰქონდა და მერე კიდე რაღაც ისეთი ბედნიერება და ძალიან დიდი გამონათება რომ არის. აი ესეთი ისტორია ჩანს აქ. Ვიღაცაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია.
შეიძლება ბევრზე რეზონირდეს, რამდენადაც თქვენ ახლა მიყურებთ და ხდება თქვენი დაპროგრამება ახალი აზრებით, ახალი მიდგომებით, რაღაც კონკრეტული სიტუაციებისა და კონკრეტული ადამიანების მიმართ, თქვენი მომავლის მიმართ. Თქვენ უკვე თქვენს გონებაში იწერება სცენარი აი ამ ჩემი საუბრის ფონზე. Თქვენ წერთ სცენარს თქვენს ბედნიერებაზე. Და ესეც იქნება თქვენი ბედნიერება, რომელიც მოდის თქვენკენ. Აი ეს არის. Minda gachvenot, ეს როგორც პროგრამა. Დასკრინეთ, შეინახეთ. Ეს არის თქვენი. Მობილურში სადღაც შეინახეთ და არავის არ აჩვენოთ. Ეს არის თქვენი. Თქვენთვის განკუთვნილი ღვთის მადლის საჩუქარი პროგრამა. Და დაპროგრამდით. Რა არის ამაში ცუდი? Განეწყვეთ იმედით, რწმენით, რომ ყველაფერი იქნება კარგად. Და მართლაც ყველაფერი ძალიან კარგად იქნება. Წარსულისკენ აღარ გაიხედოთ. Რაც შეცდომები დაგიშვიათ, უბრალოდ აპატიეთ საკუთარ თავს და გაუშვით წარსულში. Აი ეს. Დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ, თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე. Ჩემთან ერთად. Გამოხატეთ თქვენი მადლობა, ვიდეოს გემო და ლაიქეთ. Თითოეული თქვენი მადლიერება არის შეუდარებელი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც უფრო მეტი მადლიერი ადამიანი იქნება, მით უფრო როგორ გითხრათ, მით უფრო წარმატებული იქნება ჩვენი არხი, ჩვენი საერთო არხი, ჩემი და თქვენი. მარტო ჩემი არ არის, ეს არის თქვენიც. Ასე რომ შემოკარგებო, გამოიწერეთ ტაროს არხი და იყავით ჩვენს საერთო არხზე. Იყურეთ და მისმინეთ, დადგვით კარგი ინფორმაციებით. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ 5999577343. ვიმეორებ 5999577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავდგათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით, ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. Momoval shekhvedramde.